მეშვიდობის BMG-ს გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაცი გაძე გაუძღვება. Business დაუბრუნეთ სიმშვიდე და პროგნოზირებადობის განცდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, გამოწვევა და რჩება. Ეს არის განცხადებების და გზავნილების ნაწილი, რომელიც ნათია თურნავა პარლამენტის ტრიბუნიდან გააჟღერა ეკონომიკის მინისტრს დღეს. Ministry საათის ფორმატში უსმენენ დეპუტატები და მათ კითხვების დასმის საშუალება აქვთ. Სხვადია ელენე გოგბერაშვილი ადევნებს თვალს პარლამენტში მიმდინარე მოსმენას და მთავარი აქცენტებით გვერდება პირდაპირ ეთერში ელენეს აღმოჩენებს. Business დაუბრუნეთ სიმშვიდე და პროგნოზირებადობის განცდა. Დიახ, სწორედ ასე შეაფასა ნათია თურნავამ მიმდინარე წელი და თქვა, რომ 2021 ნამდვილად იყო გარღვევის ეტაპი, რადგან ქვეყანამ უარი თქვა ჩაკეტვაზე და გახსნა ეკონომიკა. Медикаментების ფასწარმოქმნის მოწესრიგება, სიღარიბის შემცირება, იმპორტჩამნაცვლებელი პოლიტიკის გატარება, დასაქმების ხელშეწყობა და ბიზნესის მხარდაჭერა. ეს იმ პრიორიტეტების ჩამონათვალია, რაზეც ნათია თურნავამ თავის გამოსვლაში ისაუბრა. ცალკეულ დარგებში არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე საუბარი კი მინისტრმა ენერგეტიკით დაიწყო. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ისევ რჩება მოსახლეობასთან კომუნიკაციის პრობლემები ახალი ელექტროსადგურების მშენებლობის პროცესში და ეს კარგად გამოჩნდა ნამახვან ჰესის შემთხვევაში. კონკრეტულად ამ პროექტის მომავალზე ნათია თურნავას არაფერი უთქვამს დღეს პარლამენტში, თუმცა თქვა ის, რომ მომდენო წლების განმავლობაში 10 ახალი ელექტროსადგური შევა ექსპლუატაციაში. წელს კი 37 ახალ პროექტზე მოეწერა ხელი მემორანდუმს. მინისტრმა ისიც აღნიშნა, რომ მომდენო 3-4 წლის მანძილზე საქართველოს იმპორტზე დამოკიდებულება შემცირდება. ამ თემაზე აუცილებელია საერთო ეროვნული თანხმობის მიღწევა და ისეთი მოდელის შემუშავება, რომელიც ჰესების მშენებლობას სახელმწიფო სტრატეგიულ მიმართულებად და საკითხად აქცევს. აღნიშნულის მიზნი პირველ რიგში საჭიროა საზოგადოებრივი და მათ შორის პოლიტიკური ჯგუფების შეთანხმება ერთიან მიდგომაზე და ერთიან სტრატეგიაზე და აქ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს თქვენი ბატონო დეპუტატებო, ბატონო პარლამენტარებო, მიუხედავად თქვენი პოლიტიკური კუთვნილებისა, არსებობს საკითხები, რაზეც საერთო ეროვნული კონსენსუსი უნდა იყოს. წარმატებასთან ერთად მიმდინარე წელს ჰქონდა ჩავარდნებიც. ასეთი იყო მაგალითად ნამახვან ჰესის პროექტის ჯერ შეჩერება, ხოლო შემდგომ ინვესტორის მიერ გაკეთებული განცხადება პროექტიდან გასვლის შესახებ. მართალია, მთელ მსოფლიოში მსგავს მსხვილ და სტრატეგიულ პროექტებს თან სდევს ანალოგიური სირთულეები, საქართველო არ არის ამ კუთხით გამონაკლისი, მაგრამ ჩვენ ამ ფაქტმა უკვე დაგვანახა მთელი რიგი სიღრმისეული პრობლემა, ზოგი ახალი, ზოგი ისტორიულად დაგროვილი და სამომავლოდ გადასაჭრელი საკითხები. დაწყებული უფრო დროული კომუნიკაციის აუცილებლობით ჩვენ ვაღიარეთ, რომ ამ კუთხით ქონდა ჩავარდნა, დასრულებული ზოგადად ენერგოუსაფრთხოებაზე მოსახლეობისთვის მეტი ინფორმაციის მიწოდების საჭიროებით. ამაზე უნდა ვისაუბროთ მოსახლეობასთან. გამოწვევებზე საუბრისას ნათია თურნავა შეეხო ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს და აღნიშნა, რომ პანდემიის პერიოდში ეს მხოლოდ საქართველოს გამოწვევა არ არის, რადგან გასული წლის მდგომარეობით გლობალურად FDI 25%-ით შემცირდა. რაც შეეხება საქართველოს თურნავას, თქვით, ჩვენი ქვეყნისთვის მთავარი გამოწვევა ახალი საინვესტიციო პროექტებია, თუმცა მიუხედავად ამისა არის წარმატების მაგალითებიც, როცა ქართულ ბაზარზე ახალი ინვესტორები შემოდიან. გამოწვევაც რჩება თუნდაც ის, რომ ეგრეთ წოდებული greenfield პროექტები, ანუ ნოლიდან დაწყებული ახალი პროექტები შემცირდა და აი ასეთი პროექტების დაფინანსება, რომელიც ყოველთვის უფრო მაღალ რისკებთანაა დაკავშირებული, ზოგადად უფრო შემცირებულია და ინვესტორები უფრო ფრთხილობენ. და 20-21 წლების ურთულეს პერიოდში საქართველოში შემოვიდნენ ისეთი მსხვილი და ცნობილი ინვესტორები, თავთავიან დარგებში ლიდერი ინვესტორები, როგორებიცაა მაგალითად იაპონური კორპორაცია ტეპკო, რომელიც ჰიდროენერგეტიკაში შემოვიდა, რუმინულ-ავსტრიული გიგანტი OMV პეტრომი, რომელიც ნავთობის მოპოვებაში შემოვიდა სწორედ პანდემიის დროს, ამერიკული კონცენტრიქსი, რომელიც ბიზნესის პროცესის აუთსორსინგში მოღვაწეობს, ამერიკული კომპანია ეპამი, რომელიც IT სერვისებში გლობალური კომპანია არის, შემოვიდა სილიკონ ველიდან პირველად საქართველოში ესეთი ვენჩურული კაპიტალის, ასე ვთქვათ, ინვესტორი კატაპულტვისი, რომელმაც საქართველოში აიღო ვალდებულება, რომ დააფუძნებს 50 მილიონ დოლარიან ვენჩურულ ფონდს, რომელიც ქართულ სტარტაპებს დააფინანსებს. ნათია თურნავა ამჯერად უკვე დეპუტატების კითხვებს ისმენს, ყველაზე აქტუალურ კითხვებს და მაზედ მინისტრის პასუხებს მაყურებელი უკვე საღამოს შემაჯამებელ გამოშვებაში მოისმენს. მადლობა ელენე გოგბერაშვილს. როგორ ვითარდებოდა მოვლენები საკანონმდებლო ორგანოში, სწორედ მან მოგვეწოდა ინფორმაცია. შემაჯამებელ გამოშვებაში კი კითხვა პასუხის რეჟიმი როგორ წარიმართება, ამაზე ჩავაყენეთ მაყურებელს საქმის კურსში და გადაცემის ბოლოს დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონზე უნდა მოგიყვეთ ის,
კომპანია სილკნეტ 2018 წელს დააფუძნა. ყოველი წლის ბოლოს კი ფონდი საქველმოქმედო ღონისძიებას მართავს და საზოგადოების გამვლილი წლის საქმიანობის ანგარიშს წარუდგენს. ქუშინ გამართულ ღონისძიებაზე სილკნეტს სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლებმაც დაუჭირეს მხარი და შეუერთდნენ ჩვენი ქვეყნის დაჭრილი მებრძოლების მხარდასაჭერად. ფონდში თავიანთი წვლილი შეიტანეს. სილკნეტ ყოველწლიურად 300,000 ლარი გადარიცხა და რიცხავს. ტრადიციულად ყოველ წელს სხვადასხვა ბიზნეს კომპანიები უერთდებიან ამ ინიციატივას. წელს გამართულ საქველმოქმედო საღამოზე 267,000 ლარი შემოვიდა. ეს კომპანიები არიან ორბი, დამფუძნებელი ზაზა ზოიძე 50,000 ლარი, ჯორჯიან იარ სერვისი, თამაზ გაიაშვილი 50,000 ლარი, სილკ ჰოსპიტალიტი 10,000 ლარი, ვისოლი 20,000 ლარი. ბიზნესმენთა ასოციაცია 30,000 ლარი, დიტო აბდუშელიშვილი 10,000 დოლარი, ამერიკული კომპანია სილკ როუდვაინსი 67,000 ლარი. შედარებით ადრე კი ფონდს წლევანდელ საქმიანობაში მხარში დაუდგა ბიზნეს ასოციაცია 20,000 ლარით და კომპანია რეფტრანსი 100,000 ლარით. ამ თანხებით ფონდი მხარში უდგას დაჭრილ მებრძოლებს საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან და ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურთან თანამშრომლობით. ხედრო მოსამსახურეს გაეწია სამედიცინო დახმარება წელს დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდიდან, რომელმაც გუშინ წლის შემაჯამებელი საღამო გამართა. ღონისძიებას ესწრებოდნენ დიპლომატიური კორპუსის, თავდაცვის სამინისტროს და ბიზნესის წარმომადგენლები, ასევე თავდაცვის სამინისტროს და ვეტერანების კავშირი. ღონისძიებაზე ფონდის მმართველობამ საზოგადოებას დეტალური ანგარიში წარუდგინა. 2018 წლის ივლისში, როცა სილკნეტმა დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი დააფუძნა, მიზნად დაისახა სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებებსა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურეების და ვეტერანების მხარდაჭერა და სრულფასოვანი ინტეგრაცია საზოგადოებაში. ამ საქმიანობას ფონდი საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სოციალურ საკითხთა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერის დეპარტამენტთან და საქართველოს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურთან თანამშრომლობით ახორციელებს. ეს არის პირველ რიგში სისტემატურობა, რასაც ხაზი გაესმა, რომ მიუხედავად იმ პრობლემატიკისა, რაც არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში გულისხმობ პანდემიას, არის მიუხედავად ამ ყველა პრობლემებისა ჩვენ განვაგრძოთ დაჭრილი მეომრების დახმარების ფონდის მუშაობას და ის შემოწირულობები, რომელიც კონკრეტულად კეთდებოდა სილკნეტის მხრიდან, ანუ 300,000 ლარი კვლავაც გაგრძელდება. ძალიან კარგი აქტივობა იყო, წელს ყველაზე მეტი თანხა შეგროვდა. ახლა არ მინდა რომ გამომრჩეს, მაგრამ ეს ოფიციალური ინფორმაცია იქნება და რაც მნიშვნელოვანია ამასთან ერთად, პირველ რიგში ფონდის მთავარი ამოცანა არის, რომ გავაერთიანოთ ჩვენი საზოგადოება აი ამ დაჭრილი ჩვენი ვიჭების, დაჭრილი მეომრების გარშემო და ეს ღირებულება ჩემი აზრით არის ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი, რის გარშემო შეიძლება რომ გაერთიანდეს მთელი ჩვენი საზოგადოება განურჩევლად ყველანაირი შეხედულებებისა. ჩვენთვის უაღრესად დიდი პატივია, რომ დღეს ვესწრები ამ ღონისძიებას, რომლის მიზანიც გახლავთ დავაფასოთ ქართველი ჯარისკაცები, რომლებიც თავის სამშობლოსთვის იბრძვიან და იღწვიან. ასევე ჯარისკაცი დაშავდა და დაიჭრა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს და ეს დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება იმას, რომ ჩვენ ეს დავაფასოთ და პატივი ვცეთ მათ. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო და ამერიკის მთავრობა ამაყობს, რომ მხარი დაუჭირა მარო მაყაშვილის სახელობის რეაბილიტაციის ცენტრის ჩამოყალიბებას საქართველოში. მასში განახორციელა 4 მილიონი დოლარის ინვესტიცია. ეს ცენტრი მხარს უჭერს დაშავებულ მეომრებს სხვადასხვა მიმართულებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილია, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ დაჭრილი და დაშავებული მეომრებისთვის. 2021 წელს ფონდის მთლიანმა შემოწირულობამ 427,000 ლარი შეადგინა. ამ თანხიდან 300,000 ლარი სილკნეტის ყოველწლიური შენატანია. ფონდ შემოუერთდა ბიზნესმენთა ასოციაცია, კომპანია რეფტრანსი და სხვადასხვა კომპანია. სულ იურიდიულ პირთა შემოწირულობამ 420,000 ლარი შეადგინა. 17,000 ლარი კი კერძო პირთა შენატანია. დღეს ჩემი აქ დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის შემაჯამებელ ღონისძიებაზე ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან აქტიურად ვართ ფონდის საქმიანობის მხარდაჭერაში ჩართული. დონაციებში ჩვენი წვლილი მიგვიძღვის, რაც მეომართა საჭიროებებზე ამორგებული და ეს ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია.
ხეიბრობაში თითქმის გადის ჩემი დაზიანება, თუმცა არც ისეთი გასაოცარი არ არის, როგორც სხვა დანარჩენი ჩემი თანამებრძოლების. მე ერაყის საბრძოლო მისიაში მომივიდა ეს დაზიანება 2006 წელს. დათკუნული ვიყავი, ვეღარ ვაკეთებდი იმას, რისი კეთებას მანამდე შემეძლო, თუნდაც ის აქტივობები, სპორტული თუ ფიზიკური აქტივობები. ძალიან მნიშვნელოვანია, ამაღლებს ერთი ორად მოტივაციას და იცი, იმედი გაქვს უკვე, რომ რაც არ უნდა მოგივიდეს, დარწმუნებული ხარ იმაში, რომ პირადად შენ და შენი ოჯახი, შენი ახლობლები არ რჩებიან უპატრონოდ, მათ ადამიანები არსებობენ, ფონდი არსებობს, სახელმწიფო ხარ, რომელიც გვერდში გიდგანან და უფრო მხნედ და ამაყადმედი ხარ. უნდა ითქვას ისიც, რომ ფონდმა წელს ასევე პროფესიული გადამზადების სასწავლო კურსებიც დააფინანსა. წელსვე თავდაცვის სამინისტროს თანადაფინანსებით ჩატარდა 5 ურთულესი ოპერაცია საზღვარგარეთ. თანადაფინანსებების წილმა ფონდის მხრიდან კი მთლიანი დაფინანსების თითქმის მეოთხედი შეადგინა. ფონდის საქმიანობა ბიზნესის და სახელმწიფოს თანამშრომლობის საუკეთესო მაგალითის მიმცემია. მით უფრო როცა საქმე ეხება მეომრებს, ჩვენს გმირებს, რომლებმაც ჯანმრთელობა შესწირეს სამშობლოს. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი საზოგადოებას მოუწოდებს ამ კეთილშობილურ საქმეს შეუერთდეს.